მართლმადიდებლური სამყარო დღეს პეტრე პავლობის დღესასწაულს აღნიშნავს. წმინდა მოციქულების ხსენების დღესთან დაკავშირებით საზეიმო წირვა-ლოცვა ელიას მთაზე, ახლა დაშენებულ წმინდა პეტრე პავლეს სახელობის ტაძარში პირველად ჩატარდა, რომელიც ბოლნელმა მთავარეპისკოპოსმა, მეუფე ეფრემმა, სამღვდელოებასთან ერთად აღავლინა. მე მინდა ყველას მიულოცო, მთელს ჩვენს ეპარქიას, ბოლნის, სრულიად საქართველოს, ეს უდიდესი დღე ხსენება ქრისტეს ორი წმინდა მოციქულის, პეტრესი და პავლესი, და განსაკუთრებით ეს დღესასწაული, როგორც თქვენ ბრძანდებით მოწმე, აღინიშნა ბოლნისში წმინდა ელიას მთაზე, სადაც სულ ახლახანს აშენდა უმშვენიერესი ჯვარგუმფანტოვანი ტაძარი, სწორედ წმინდა მოციქულების პეტრესი და პავლეს სახეზე. დღეს ჩატარდა აქ საზეიმო წირვა სასულიერო პირების, სამღვდელოების, უამრავი მრევლის მონაწილეობით. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ასრულდა ჩვენი ოცნება, განსაკუთრებით ბოლნისელების მრავალი თაობის ოცნება, ვინაიდან ამ წმინდა ადგილზე ისტორიულად იყო ტაძარი, სამწუხაროდ მერე ის დაინგრა, და ყოველი თაობა ნატრულობდა ამას, რომ აქ ისევ ადგენილიყო ტაძარი. და მინდა გითხრათ, რომ თითოეული ბოლნისელის შრომით, ღვაწლით, ლოცვითა და მონაწილეობით აშენდა ეს ტაძარი. დღეს არის მოციქულთა თავთა პეტრე და პავლეს ხსენების დღე, უბრწყინვალესი დღესასწაული ეს მონასტერიც, ეს ტაძარიც არის მისი სახელობის, და დღეს სამეუფეო წირვა ტარდება აქ. მე მინდა მიულოცო მთელ საქართველოს, ჩვენს ეპარქიას, ეპისკოპოსებს, ყველა მამებს, და პეტრე და პავლე მოციქულის მადლი და მეოხება არ მოკლებოდეს, და მართლაც ევედრონ უფალს სულთა ჩვენთან საოხრად. ჩვენთან არს მერქ. არს. ერთმა დაგლოცო და გაგახარო. მე მინდა ორმაგად მოგილოცო დღევანდელი დღესასწაული. დღესასწაული, როგორც ხსენება უდიდესი წმინდანების, მოციქულების, თავი მოციქულთა, პეტრესი და პავლესი, და ამავე დროს დღეს აღსრულებული საზეიმო წირვა ამ ახლად ქრისტეს შორის მართლმადიდებლური ეკლესია განსაკუთრებულ პატივს მიაგებს მათ და თავ მოციქულებად მოიხსენიებს. პეტრე პავლობის დღესასწაულს წინ უძღოდა ექვსკვირიანი მარხვა, რომელიც 1 ივნის დაიწყო. ჯვარგუმბათოვან ტაძარს უამრავი მომლოცველი სტუმრობდა. მრევლმა ტაძრამდე მისავლელი გზა ფეხით გაიარა. ლოცავთ ბოლნისის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას დღევანდელ დღესასწაულს, პეტრე პავლობის დღესასწაულს. ჩვენ მოხარული ვართ, რომ იმყოფებით აქ ამ ლამაზის ტაძრის, ასე ვთქვათ, ტაძარში ჩვენ მუნიციპალური განვითარების ფონდმა, როგორც თქვენთვის ცნობილია, განახორციელა პროექტი, რაც გულისხმობდა ტაძრამდე მოსასვლელი გზის, ასე ვთქვათ, აშენებას. ჩვენ მოხარული ვართ, რომ დღეს აქვთ მომლოცველებს იმის შესაძლებლობა, რომ უსაფრთხო კომფორტული გზით შეძლონ მონასტრამდე მოსვლა. მინდა ბოლნის და სრულიად საქართველოს მიულოცო პეტრე პავლობის დღესასწაული. ჩვენთვისაც განსაკუთრებული დღეა, რამდენადაც ახალაშენებულ მონასტერში პირველი წირვა ტარდება მეუფე ეფრემის ლოცვაკურთხევით, და ამ ტაძრის მადლი შეეწიოს სრულიად საქართველოს და ყველა ბოლნისელს. ბოლნისელებს და სრულიად საქართველოს ულოცავ პეტრე პავლობის დღესასწაულს. დღეს არის ძალიან დიდი ზეიმი ბოლნისში. არის უმშვენიერესი ტაძარი, რომელიც ჩვენმა უსაყვარლესმა მეუფემ მისი ხელმძღვანელობით და რა თქმა უნდა მრევლის შემწეობით და ძალიან კარგი ადამიანების, ბიზნესმენების მეშვეობით აშენდა ეს ტაძარი, რომელიც გაუძლებს საუკუნეებს, და ეს არის ჩვენი ერის სიამაყე და ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი საჩუქარი. სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა 7 წლის წინ დაიწყო. ტაძარი შემოწირულობით აშენდა, რომელიც ოფიციალური გახსნა სრულიად საქართველოს პატრიარქის მიერ მოხდება და მას შემდეგ დაინიშნება ტაძრის წინამძღვარი.